საით არიან შალვა, ბიძინა და ელიზბარი? მტერს საით ჩეხავს მარად ძლიერი იმათი ხმალი. მძიმედ იღება და იხურება საყდრის კარები, დარბაისლური სიჩუმით დუმან ერისთავები. ქართველნო, ჩვენი სამი გმირი, ვის წინ თავს ვიხრით, სპარსეთისაკენ პირმიქცეულა, ბებერი ციხით. ეჭვს ხომ არ იღებს, ცუდს ხომ არ გრძნობს ცბიერი შახი, რომ აჯანყების ცეცხლი მოიცავს ბობოქარ კახეთს და უმცხრალია და ამაყია შურისძიება. აზვირთებული გადაერევა მტერთა ლაშქარში ამ სამი გმირის წმინდათა წმინდა ხსოვნა კაშკაშებს იკორთის მთაზე, რომ გადმომდგარა ჯიღად მთიები..